მოკლედ, კარგია, ფერმა ბუღა მოვიდა და ბუღიტები დავხვდით რა. აგროქიძიყის ბუღიტები დავხვდით ფერმაში. მეხორცული საქმიანობა ძალიან კარგია და სასურველია, რომ ბევრმა ადამიანმა გავაკეთოთ, მაგრამ სწორად საქმის კეთება არის ყველაზე მთავარი. ფერმა ბუღას ვუსურვებ, რომ უფრო მეტი ცოდნა და სიახლეები შემოიტანოს და ფერმერებს ვუსურვებ, რომ რაც შეიძლება მეტი ცოდნა და სიახლე მიიღოს და დანარჩენი კიდე ცოტა უფრო ჭარმაგი ფერმერებიც აქა ვართ, ჩვენ წვლილ შემოვიტანთ, მაგრამ მთავარი არის სწორად და ანგარიშით შრომა, სიახლეების დანერგვა და დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება რა. არაფერს პრობლემა არ არის. ზოგადად რო ქვეყანაში პრობლემები არის თუ არ არის, ჩვენი შრომა ყოველთვის დასაფასებელი და დაფასებული იქნება. მით უმეტეს ეხლა, როდესაც მსოფლიოში არის დეფიციტი ხორცის. ასე რომ მთავარი სწორი შრომაა რა.